მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო და ტაროს მოყვარულებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე, როგორ ხედავს ტარო უახლოეს 7 დღეს. ნახოთ, 7 დღის ინფორმაცია თქვენს ცხოვრებაში, მომავლიდან რა მოდის ელვის სისრაფით, აი ამ 7 დღის განმავლობაში. Ristvis unda iqot mzat, tkveni chanapikri, ra shedeks gamoixebs da ase shemdeg. Vnakhot is konkretuli adamianebits kidev, vins shekhvdeba ai am 7 dghis ganmavlobashi, ra endomebat tkvengan, rogori ganzqobit iknebian da ase shemdeg. Modit, pirveli shekitva iqos eseti, rom rogor khedavt tkven, rogor khedavt tkven, da tkvens ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიურ მზაობას, როგორ ხვდებით აი ამ 7 დღეს. ფაქტიურად, მომავალ კვირას. ნახოთ. მომავალ კვირა დღეებს, ასე ვთქვათ. მოდით ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტავა. როგორ ხედავთ? ეს არის ადამიანი, რომელიც ელოდება ცვლილებებს თავის ბედის ხაზზე. ვინ არის ეს პიროვნება? ეხლა შეიძლება ვთქვათ. Ეხლა შეიძლება თქვათ, რომ ჩვენ რაც გვეკითხები, შენ თვითონ უნდა თქვა ვინ არის. ჩემო გარკვეულო, ნახეთ ახლა რა ხდება, ეს არის საჯარო გაშლა. Მე თქვენ ვერ ხედავთ, მე თქვენი არ მისმის. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვინც არის აი ეს პიროვნება. ეს პიროვნება ყველასი არ არის. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მიესადაგება, ვისედაც ვსაუბრობ. Ეს ხომ პერსონალურად ტაროს გაშლა არ არის. Ვინ არის ეს პიროვნება? Მამაკაცი, რომელიც აი ფაქტიურად ვერ გზნობს თავს ბედნიერად თავისი პირადი ცხოვრების გამო. ქალი არ ყავს, სამსახური არ აქვს, ჯანმრთელობაც ხელს უშლის. Მოკლედ, ხასიათიც აქედან გამომდინარე გაფუჭებული აქვს. Საერთოდ სიყვარული, სიყვარულის ხასიათი არ არის. Რა ის სიყვარულება, ასე ვთქვათ, როცა ორი აგური უნდა ეჭიროს ხელში. Და აი ვნახოთ თქვენ, თქვენ ჩახართ აი აქ ფორტუნა, თქვენ უფრო მოწინავე ადგილზე ხართ, ასე ვთქვათ, უფრო კარგ მდგომარეობაში ხართ ამ კაცთან შედარებით. იმიტომ რომ იცით რა არის, თქვენ თქვენი ცხოვრება გაქვთ, მას თავის ცხოვრება, მაგრამ რაღაცა გაკავშირებთ თქვენ მასთან, რაღაცა. Მოდით ვნახოთ ერთი, რა ხდება ეს პიროვნება უახლოეს დღეებში, რაზე გავლენას მოახდენს თქვენზე. Ნახოთ, ესე იგი, მე მაინტერესებს აი ეს პიროვნება, რატომ გამორჩა თქვენ ცხოვრებაში, რატომ, რა უნდა? Ნახოთ, როგორ ხედავთ მომავალ 7 დღეს თქვენთან მიმართებაში. Თქვენ რაღაცა აი წარსულის, სულ უახლოესი წარსულის უარყოფითი ამბები გადადის წარსულში, თავდება, მოკლედ თავდება თქვენი სანერვიულო, ნახეთ, თქვენი სანერვიულო, თქვენი ფიქრები თავდება და რაღაცა აი ბოლო კუდებიღაა შემორჩენილი აი ამ უსიამოვნების და ესეც გავა. Ეს რომ თავდება, ჩემო კარგებო, აი ცხოვრება როგორც კიბია, ხო? ჩავდივარ, დავდივარ, ჩავდივარ, დავდივარ, რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალი წელი. აი ასე. ნახეთ, თქვენი ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა წარმატების, რაღაცა ნავიჯებს გავთ. ეს არის წარმატების კარტი. სამი კვერთხი არის ენერგია, მხნეობა, რწმენა. ნახეთ ახლა, აი ეს განსაცდელი, თქვენ რაღაცას დაგანახებთ. ეს განსაცდელი ერთის მხრივ ამოგასუნთქებთ კიდევაც შვებით, იმიტომ რომ თქვენ მოიშორებთ რაღაცა ტვირთს თავიდან, გესმით, და ეს იქნება თქვენთვის შვება. Და აი ეს შვების ეს ენერგია თქვენ გამოგადგებათ აი ამაში, რომ წარმატებისთვის ნაბიჯები გადადგათ. სამი კვერთხები და თანაც სერფინგი ჩანს. ნახეთ, სერფინგი, რომელიც აი ძალიან ისე სწრაფად გაგიყვანთ რაღაც წარმატების აი ამ პალასაზე, ასე ვთქვათ, ენერგო ინფორმაციულ ველზე. Ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს უახლოესი 7 დღე და გარემოცვა. უახლოესი 7 დღე და გარემოცვა, თქვენი გარემოცვა მაინტერესებს.
Uahloiesi 7 დღე და გარემოცვა. Dit siptxilesi chent. Garemotsva chans itsit rogor. Garemotsva mshvidobiania, gansakutrebit tkvens ojakhshi, tkvens ai akhlobel adamianebshi aris mshvidobiani urtiertoba, magram tkven titon khat ikos gagizianebuli ragatomgats. Tkven titon chanxat gagizianebuli, ai. Nu, ehla khasiati iseti ragatsa, ro planetebits ki mush mokmedebin amaze tu are da ase shemdeg. Ეს ყველაფერი ნახეთ პლანეტებიც ამოვიდა, აი. Თქვენი რუტინული სამუშაო ხომ არ განერვიულებთ? დაღლილი ხომ არ ხართ შემთხვევით, გადაღლილი უბრალოდ. Შეიძლება. Შეიძლება თქვენი სამუშაო განერვიულებთ. Ზედმეტი გადაღლა, კომპიუტერთან მუშაობა შეიძლება, ეს ყველაფერი ნერვულ სისტემაზე მოქმედებს. Ნახოთ, აბა შეხედოთ, კი ბატონო, ნახეთ. Სამართლიანობის არკანი ამოვიდა, რომ თქვენ უნდა დაისვენოთ. Apoi, nahot, da, sveneba, kčir debat, uejveli. Gibatonu, ai akčans, švidianis, hmlebi, esaris, energiebis, gargova. Energiebis, gargova. Zumiereba, oila peši, zumiereba, unda daicvat. Šeliba, akihos, samušaoti, gadat virtva, an, ragacaze, nerviuluba. Ne, ragacaze, nerviuluba, akamovida, eseti arkani. Შემთხვევით ხომ არ ნერვიულობთ ოჯახს, იმიტომ რომ აი აქ ორი ადამიანი მოვიდა. Ან ოჯახი, ან პარტნიორი. პარტნიორზე ნერვიულობა, რომელიც გართმევთ თქვენ ენერგიას. Მოდით შევეკითხოთ ახლა უახლოვეს 7 დღეში, როგორ ხედავთ თქვენს რომანტიკულ ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან. კონკრეტულ პიროვნებასთან როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას? Ისე და ისე ნერვიულობა, ხედავთ, ემოციური გარღვევა. Ეს არის ხმლების ტუზი, ყვავების ტუზი, კარტში ყვავების ტუზია და ხმლების ტუზი კიდე დაროში. Ეს არის როგორ რაღაცა, იცით, რომ შიში გაქვთ, რომ არ დასრულდეს რაღაცა, რომ არ წავიდეს თქვენგან და ასე შემდეგ. Აბა ნახოთ, ერთი შევეკითხოთ, რამდენად არის ეს თქვენი შიშები, ასე ვთქვათ, ლოგიკური. Ამდენად შეესაბამება რეალობას. თქვენ და ის ვნახოთ. თქვენ და ის შევეკითხოთ. ხედავთ? ამოხვედით თქვენ და ის. აი. Ვიღაცის ინფორმაციას ვკითხულობ მე ახლა. Vins a ehla miqurebs teli guli da suli, teli quratghebit. Saitats midis chveni quratgheba, kho gaxsot es printsipi. Saitats midis chveni quratgheba, ikit midis chveni informatsiats. A ehla vigatsam teli guli gulis qurit mismens, teli gulis qurit da misi quratgheba, misi informatsia modis taroskena. Me kidev kitkhulob ehla am informatsias. A ese xteba. Ese xteba personalura taros gashlats. Da is ari uke utqoari. Rotsa miqurebs shemkitkhveli, me mas uqureb an mesmis. Da, misi informația modis taroskan da me kidev kitkhulob ai am informatsias. Ese gi ak chanxart tkven da tkveni shevarebuli, nakhet ekhla ra xteba. Tkveni intuicia, romets ar galatobt. Ak chans adamiani, romelshits ari ragatsa sibrsne, bunebrivi. Aris energiebi tetri da shavi energiebi tkven tsarmoidginet. Წარმატებული, წარმატებისკენ აქვს მიდრეკილი ან ქალბატონს, ნუ ბედი, ფორტუნა ასე ვთქვათ. Და მისი ემოციები და ნერვიულობა ჩანს კიდევ აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. პარტნიორი ძალიან უყვარს თავის შეყვარებული, ნერვიულობს, როგორც თასების დედოფალი ისე ამოვიდა რაქნას, მთლიანად ცრემლებშია ეს ადამიანი. Ნუ ნერვიულობთ, რა განერვიულებთ? Ნუ ნერვიულობთ, შემოკარგებო, ნუ. Ნახოთ ახლა რამდენად სერიოზული, თუ როგორ გითხრათ, რამდენად მართლა შეიძლება მოხდეს აი ეს თქვენი შიშები, რამდენად შეიძლება მართლა ასრულდეს, როგორ ვთქვა. Არა. თქვენ ჩახართ აი აქ გამარჯვებული, ტრიუმფალური სვლა. Აი ამ ურთიერთობაში ჩახართ თქვენ გამარჯვებული, თქვენს გრძნობებში. Ძალიან, ძალიან კმაყოფილი. Apo vnakhot erti konkretuli pirovnebis gznobebi.
კონკრეტული პიროვნების გრძნობები აქ ესე ჩანს, იცით რა არის ძალიან მოსონხათ როგორც ქალი, მაგრამ მოდით პირდაპირ გეტყვით, რომ გრძნობები სიყვარული ამ პიროვნებაში ცოტა ნაკლებია. აი როგორც ქალი მოსწონხართ, მაგრამ გრძნობები და სიყვარული მე მგონი მისთვის უცხოა. არ არის ჯერ ისეთი ჩამოყალიბებული და დაბრძენებული ადამიანი, რომ ამ ადამიანს ესმოდეს სიყვარული რა არის. Ნუ არ იცის რა, არ იცის. შეუმდგარი პიროვნება. Აქ ჩანს კიდე რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხების აქ დიდი ბედნიერება, რაღაცა უცბად რომ გაიგებთ, რაღაცა აი კარ გამბავს, იცით, და საუბრობ ისე პირად ურთიერთობაზე. Კარ გამბავს რომ გაიგეთ, საერთოდ ეს არის ინტიმური ურთიერთობა, ნუ რაღაცა ამ შემთხვევაში საუბრობთ რომანტიკულ ურთიერთობაზე. Ხო, სურვილი, რაღაც მოულოდნელი სურვილი, მოულოდნელი დაინტერესება ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან. Აი რაღაც ესეთი რბიანი კვერთხები, აი ესე. Და მოდით ვნახოთ ერთით შევეკითხოთ დაოჯახების პერსპექტივა თუ არა და საერთოდ თქვენი ურთიერთობის ხანგრძლივად გაგრძელების პერსპექტივა. Ბევრს მაგალითად ურჩევნია აი ასე თავისუფალ ურთიერთობაში ხოლმე. Ბევრს სულაც არ უნდა დაოჯახება. Ხო, ვის როგორ? Აი მაგალითად თქვენ შემთხვევაში, აბა. თქვენ შემთხვევაში თუ არის პერსპექტივა დაოჯახების, ვნახოთ ერთი. Დაოჯახების პერსპექტივა. Თუმცა არის ამისი სურვილი, კი ბატონო, არის ამისი სურვილი, მაგრამ ნახეთ რა ხდება. თქვენი სურვილი არის დაოჯახების თემა, მაგრამ თან იმდენად დიდია დაოჯახების თემა, რომ რაღაცა საქმე ფუწდება, გვერდითი რაღაცა პერსპექტივა. Რაღაცა პერსპექტივა იხევს უკან და ეს უნდა გაითვალისწინოთ, ან სამსახური, ან რაღაცა. რაღაცის ხარზე მოხდება აი ეს თქვენი დაოჯახება ამ პიროვნებაზე. შეეწევნათ შანს და დიდი სულიერი ზეიმი, ნახეთ. თქვენი სულიერი ზეიმი ჩანს. შეეწევნათ. აბა ნახოთ კიდევ შევეკითხოთ თქვენი ბედნიერება ამ პიროვნებასთან. Მე მგონი ხედავთ თქვენ იმპერატორი ქალი ჩანს ფეხბძიმეთ. Ეს მეორე მნიშვნელობითაც იკითხება ეს არკანი, ეს არის ფეხბძიმე ქალი, რომელიც ნუ სანამ დაფეხბძიმდება ქალი, რომელიც ნატრობს დედობას, შვილის ყოლას. მაგრამ აქ უკვე ჩანს ფეხბძიმე ქალი, ესე იგი რას ნიშნავს ეს? Რომ თქვენ გელოდებათ დაოჯახება, ბედნიერება, ეს პიროვნება ვიზედაც ვსაუბრობდით, აღმოჩნდება თქვენს გვერდით და შვილიც გეყოლებათ. Კიდევ შეგახსენებთ, რომ ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. Და ეხლა ვინც უყურებს ამ ინფორმაციას, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება, ვის რომანტიკულ ურთიერთობასაც მიესადაგება, აი მისია ეს ინფორმაცია. Ბევრი ამბობს, რომ ესა თუ ის ვიდეო რეზონირდება მათზე. Შეიძლება ესეც რეზონირდეს, ანუ ახდეს თქვენთან მიმართებაში. Მოდით კიდევ ახლა მარტო რომანტიკული ურთიერთობა ხომ არ არის, არის კიდევ ჯანმრთელობა, კარიერა და ჩანაფიქრი. ნახოთ. კარიერას როგორ ვხედავთ უახლოვეს 7 დღეში. თქვენი კარიერა. Თქვენი კარიერა, მინდა გითხრათ, რომ ახლა ამ ეტაპზე პირველ რიგში ფიქრობთ თქვენ თქვენს პირად საკითხებზე. კარიერა თქვენ არ გაინტერესებთ. თუმცა კარიერაში გაქვთ უკვე რაღაცა ბაზა, რაღაცა ნიადაგი, მყარი ნიადაგი გაქვთ უკვე, კმაყოფილი ხართ თქვენი კარიერის. Ეხლა უკვე თქვენ გჭირდებათ პირადი ურთიერთობა. სხვადასხვა პირად ურთიერთობაში ორი არკანია მოვიდა, აი ესე ზუსტად. საოცარი ავჩეხე და როგორ ამოვიღე ორი არკანი ერთად ისევ. Ეხლა ნახოთ ჯანმრთელობა თქვენი. Მომდენო 7 დღის განმავლობაში როგორ ხედავთ თქვენ ჯანმრთელობას? როგორ ხედავთ თქვენ ჯანმრთელობას? ჯანმრთელობა, ესე იგი, ნახეთ რა ხდება თქვენი ფიქრი, აი გაჩვენებთ. თქვენი ფიქრი, თქვენი ნერვიულობა დაოჯახებაზე. ხედავთ, ეს არის დაოჯახების საკითხი, თემა. 10-იანის მონეტები. დაოჯახების საკითხი, დაოჯახების ინფორმაცია, ფიქრი. Თუ როგორ რანაირად მიაღწიოთ ამ პიროვნებასთან იმას, რომ დაოჯახდეს. Და ასე ვთქვათ, ხელი გთხოვოთ თქვენ. აი ასე. Აი ესეთი ინფორმაცია არის. Და კიდევ ბოლოს, თქვენი ჩანაფიქრი უახლოვეს 7 დღეში და ასე დავასრულოთ ჩვენი საუბარი. თქვენი ჩანაფიქრი უახლოვეს 7 დღეში.
ძალიან ბევრს ფიქრობთ. Ბევრს ფიქრობთ და ინტუიციაც კარგი გაქვთ, იცით? Თქვენი ინტუიციით ბევრ კარგ მოვლენას იზიდავთ. Ცხოვრებაში, წარმატებას, ბედნიერებას. Ფიქრებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ძალიან დიდი. Ერთი წამით. Აქ ჩანს თქვენი ტრიუმფალური სვლა, გამარჯვება, აი ამ საკითხში. Შენი ერია. Აქ კი თქვენ, როგორც მაგიური ქალი. Და ბოლოს დავაგვირგვინოთ რეზიუმეს სახით სამი არკანი. Თქვენი ბედნიერება. Უახლოესი 7 დღე და ამ 7 დღის გადასახედიდან მომავალი 1 2 3 ხო, ყველაფერი ცუდი წარსულში გადადის, რაც თქვენ აი თქვენ სულს ამძიმებდა და ისევ და ისევ ამოვიდა აი ეს იმპერატორი ქალი. Მოკლედ, თქვენ რაც გაგაბედნიერებთ, უახლოეს მომავალში არის ეს დედობა და ბავშვის ყოფნა და რა თქმა უნდა ოჯახი. Რა გადამჩენია, მინდა გიწუროთ ბედნიერება, უზარმაზარი ბედნიერება, სიკეთე და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.